Atom ise sami sarçevna ubriden asori ubnis şedegebi ცნობილია ერთი ასმესამე უბანიკი შესაძლებლად გამოცხადდეს. Წინასწარი მონაცემებით ბათუმელებს მერის არჩევა მეორე ტურში მოუწევთ. Კანონმდებლობით არჩევნების დღიდან არაუგვიანეს 24 დღისა უნდა შეჯამდეს თვითმმართველობის არჩევნების შედეგები და მხოლოდ ამის შემდეგ გახდება ცნობილი როდის ჩატარდება მეორე ტური. Როგორ აფასებენ მერობის კანდიდატების შანსებს მეორე ტურში? ლანე ძაძამიას სიუჟეტიდან შეიტყობთ. Batum'un 79-ე საოლქო საარჩევნო კომისიის წინასწარი ინფორმაციით ბათუმში მერობის კანდიდატებს შორის 50%-იანი ბარიერი ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ გადალახა. ბათუმში ქართული ოცნებისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატთა შორის მეორე ტური გაიმართება. ასორი უბნის შედეგები ასე გამოიყურება: გია ერმაკოვი 45.5%, გია დიასამიძე 17.5%. 79-ე ოლქის იურისტის თქმით მეორე ტური პირველი შედეგების შეჯამებიდან ორ კვირაში ჩატარდება. Საჩივრების განხილვის შემდგომ დაზუსტება საბოლოო ციფრები. Დღეისათვის 45% აქვს გიორგი ერმაკოვს, მეორეზეა გიორგი დიასამიძე ნაციონალური მოძრაობიდან 17% აქვს. Ეს ორი პიროვნება გადის მეორე ტურში და სავარაუდოდ შეჯამებიდან ორი კვირის ვადაში გამართება მეორე ტური, თუ ეს შედეგები დარჩა ძალაში. გიორგი ერმაკოვი დღეს იმ მიზეზებზე საუბრობს, რისთვისაც შესაძლოა მას მეორე ტურში მოხდეს პაექრობა. განმარტავს, რომ გუშინ გამართულ არჩევნებზე იგი დამაჯერებლად ლიდერობდა, თუმცა სურათი დაბალი პროცენტის მქონე პარტიებმა შეცვალეს. Შედეგი ჰქონდა ძალიან კარგი. Ეს შედეგი არ ინამდვილად, არ შეცვლილა არაფერი. Უბრალოდ შემდგომში გადანაწილება სხვადასხვა პარტიების ხარჯზე განხორციელდა და ამან გამოიწვია მეორე ტურის არსებობა უკვე დღეისათვის. Ასე რომ ვერაფერს ამაში სავალალოს ვერ ხედავ. ნაციონალური მოძრაობის ბათუმის მერობის კანდიდატის თქმით მეორე ტურმა ოპოზიციური პარტიების მიმართ ამომრჩეველთა მხარდაჭერა აჩვენა. კანდიდატი მომავალ ტურს ოპტიმიზმით უყურებს, განმეორებით არჩევნების საჭიროებას კი მოსახლეობის დაბალი აქტივობით ხსნის. Ვიან ცუდია ის, რომ პოლიტიკური მონოპოლია მაინც დარჩება დღევანდელი მართველი პარტიის ხელში. აჩეხება მეორე ტურს, ეს არის უნიკალური გამოცდილება ჩვენთვის. Ამიტომ ესეთი ამჯერ არ მომხდარა. Მისი გამთავარი გამომწვევი მიზეზი ჩემი აზრით არის დაბალი აქტივობა, რომელიც ზოგადად იყო არჩევნებზე. ბათუმში გამარჯვება მოიპოვა კოალიცია ქართული ოცნების 9 მაჟორიტარმა. ხვალგადაწყდება გაუქმდება თუ არა ბათუმის 103 საარჩევნო უბნის შედეგები, სადაც ქართული ოცნებიდან თემურ ყურაშვილი ყრიდა კენჭს. Რაც შეეხება პროპორციულ სიას, პარტიათა ხმები ასე გადანაწილდა. Koalisyon kartuli ოცნება 7 mandati, ertiyani nacionalori mozdraoba 3 mandati, Sakartvelos patriotta alliansi 2 mandati, Nino Burjanidze ertiyani opozitsia 1 mandati, Salome Zurabishvili Sakartvelos gza 1 mandati, ertiyanobis darbazi 1 mandati. Batumis 79-ე საოლქო საარჩევნო კომისიის ინფორმაციით რეგიონში აქტივობამ 36.5% შეადგინა. ოლქში 14 საჩივარია შესული, რომელთა განხილვა უბნებზე არსებულ საჩივრებთან ერთად ხვალ დაიწყება.